ეს კადრები ვარშავის უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაშია გადაღებული 2023 წლის 14 ოქტომბერს, საღამოს 16 საათსა და 39 წუთზე. კადრში ჩნდება ახალგაზრდა ქალი. მასთან ერთადაა მამაკაცი. ქალი ანა გოგოლაძეა. ის ბიბლიოთეკის სამკითხველო სივრცეში განაპირა მხარეს მაგიდას ირჩევს და თანხმლებ პირს ელოდება. გოგოლაძის მოусვენრობა ეტყობა. ჯერ სანაც ასწორებს, შემდეგ უკან იხედება. ჩანს, რომ იმ შავ ქურთუკიან მამაკაც ელოდება, ვისთან ერთადაც ბიბლიოთეკაში მივიდა. 16 საათსა და 42 წუთზე კადრში კეპიანი და შავ ქურთუკიანი ახალგაზრდა ჩნდება. 9 წიგნით ხელში. მამაკაცი მათე ცირეკიძეა. ის ბოლო რიგის ნაცვლად პირველ მაგიდას ირჩევს. გახდის მომენტში აფიქსირებს, რომ მის წინ სათვალთვალო კამერაა. თითქოს კამერის არსებობას არ იმჩნევს და წიგნებისთვის ჯერ ყდების მოშორებას იწყებს, შემდეგ კი მუშაობას. დარბაზში მყოფებიდან ერთი, მათე ცირეკიძე, ახლა ქსნის ციხეშია და უძველესი წიგნების ქურდობას ედავებიან. საქართველოს პროკურატურა აცხადებს, რომ საქართველოს მოქალაქემ ვარშავის უნივერსიტეტის ბიბლიოთეკა გაძარცვა. ზარალი კი 80,000 ევროა. ბიბლიოთეკის კამერების მიხედვით 40 წუთიანი მუშაობის შემდეგ ორივე გარეთ გადის. 16 წუთი მაგიდა цаრიელია. დაბრუნების შემდეგ ორივე წიგნების დათვალიერებას აგრძელებს. განსაკუთრებული ინტერესით წიგნების პირველ ყდას უყურებენ. მალე ცოლქმარი მაგიდას ალაგებს და სამკითხველო დარბაზიდან ცალ-ცალკე გადის. კადრებში, რომელიც ჩვენს ხელთ აღმოჩნდა, ძარცვა არ ჩანს. ამის მიუხედავად, ქართულმა სასამართლომ ცირეკიძე დამნაშავედ გამოაცხადა და პატიმრობა შეუფარდა. ეს ბექა ცირეკიძეა. პატიმარ მათე ცირეკიძის პატიმარი მამა, რომელიც ესტონეთის ციხიდან შაბათის ეთერს უყვება, რომ მისი შვილი ქართულმა მართლმსაჯულებამ ისე გაასამართლა, რომ პოლონეთის ბიბლიოთეკისთვის არც კი უკითხავთ, რა წიგნებია გამქრალი, ორიგინალი თუ რეპრინტული გამოცემები. ანუ იშვიათი და ძველი წიგნების იდენტური გამოცემა, რომელიც ორიგინალის დიზაინით, შრიფტით და იდენტური ფორმით იბეჭდება. ღირებულება თითოეულის არის მაქსიმუმი 100 ევრო. აქედან ტელევიზიიდან ვაძლევ ოფიციალურ ჩვენებას. მის წიგნები, 5 თალი წიგნი, ვიზამოც მათე გაასამართლეს, ისინი იყო რეპრინტული გამოცემები. მაქსიმუმი 5 ღირებულება იყო 500 ევრო ეკატაღებული. და მათე გაასამართლეს, თითქოს დიდი უდენობით თანხის ღირებულების რაღაცა მოპარული წიგნები 60,000 ევროზე თუ 80,000 ევროს გამო მუხლი უნდა ქონოდა 0-დან 4 წლამდე, მათ ეს დაუყენეს მუხლი 5-დან 10 წლამდე. დამისახელეთ რა არის ეს თორა პირადი შურისძიება. ბექა ცირეკიძეს საქართველოს პროკურატურა იმ დაჯგუფების ბოსად განიხილავს, ვინც ევროპის ქვეყნების ბიბლიოთეკები გაძარცვა და პუშკინისა და გოგოლის იშვიათი გამოცემები მოიპარა. მის წინააღმდეგ მტკიცებულებები საქართველოში არ აქვთ. ამიტომ ცირეკიძე სამშობლოში ბრალდებული არ არის. თუმცა თბილისში ეჭვობენ, რომ საუკუნის წინანდელი გამოცემების ქურდობის უკან სწორედ ესტონეთის ციხეში მყოფი ბექა ცირეკიძე დგას. ბექა ცირეკიძე ირწმუნება, რომ ბიბლიოთეკების ძარცვის საქმეზე მას უმნიშვნელოვანესი ჩვენებების მიცემა შეეძლო გამოძიებისთვის, მაგრამ ქართველი გამომძიებლები მისით არ დაინტერესებულან. არ მიუკითხავთ არც პოლონეთის ბიბლიოთეკისთვის. თუმცა ჯავრდებულის მამას დაუჯერებთ, მოპარული წიგნები რეპრინტული გამოცემებია, რომელთა საბაზრო ღირებულება 500 ევროს არ აღემატება. მოგвеცით ამ წიგნების 5 წიგნის დახასიათება, რისთვისაც ჩვენ ამ ადამიანს გვასამართლებს
ეკიდან აუცილებლად მოვიდოდა. საქართველოში პატიმრობაში ბექა ცირეკიძის კიდევ ერთი შვილია. ქრისტინე ცირეკიძე. ისიც მსჯავრდებულია. მას წიგნების ქურდების დახმარებას ედავებიან, მათ შორის ძმისთვის და რძლისთვის ავიაბილეთების შეძენას. მამა ამბობს, რომ მისი შვილების წინააღმდეგ საქმე თეთრი ძაფითაა ნაკელი. ამიტომ საქართველოს პროკურატურას ცირეკიძე საქმის მასალების ინტერნეტში გამოქვეყნებით ემუქრება, რომ ყველამ ნახოს, რა მტკიცებულებებზე დაყრდნობით გაუშვეს ციხეში მისი შვილები. ქრისტინე ცირეკიძის წინააღმდეგ ჩვენება მისმა რძალმა ანა გოგოლაძემაც მისცა. როგორც ცირეკიძეები ამბობენ, მათე ცირეკიძის მეუღლემ პროკურატურის ზეწოლას ვერ გაუძლო და მიგზავნილი ადვოკატის დახმარებით მული ამხილა, რომ თავი პატიმრობისთვის დაეღწია. გოგოლაძე ახლა გარეთაა, თავისუფლებაში. შაბათის ეთერმა მოიპოვა აუდიო ჩანაწერი, სადაც ქალი ოჯახის წევრებს ამ ზეწოლის შესახებ უყვება. პატიმარი ესტონეთიდან აცხადებს, რომ იშვიათი წიგნების ძარცვის საქმე დაუდასტურებელ ფაქტებზეა აგებული. თუ ცირეკიძეს დავაყრდნობით მისი შვილების დაჭერა პროკურატურის და პირადად ვაჟა გამეზარდაშვილის პირადი ინტრიგების და შურისძიების ნაწილია. ესტონეთის ციხეში მყოფი საქართველოს მოქალაქე ეჭვობს, რომ გამეზარდაშვილს ამ საქმეზე წარმატების მიღწევით კარიერული წინსვლა უნდოდა. ბატონ ვაჟას ვესაუბრები? გამეზარდაშვილს გამომძიებელს ხო? მე მაინტერესებს ცირეკიძის საქმეზე იყავით თუ არა პოლონეთში ჩასული. დაინტერესდით თუ არა რა წიგნები მოიპარა მათე ცირეკიძემ? ახლა ინტერვიუს ვერ მოგცემთ. ინფორმაცია მოგვაწოდეთ. შეგიძლიათ ამასთან დაკავშირებით მიმართოთ ეს პროკურატურის პრეს-ცენტრს. თქვენ ხომ ამ საქმის გამომძიებელი ხართ, ბატონო ვაჟა? არ გაქვთ ინფორმაცია? პოლონეთში ყავდათ ჯგუფი გაშვებული? ეს იყო ორიგინალები თუ ასლები? ეცუთით რა, ეცუთით. ახლა ისევ მეორდებით. მე თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერი ორიგინალები იყო თუ ასლები იყო? ბატონო ვაჟა, უნდა მიპასუხოთ. შეგიძლიათ ინფორმაცია გამოითხოვოთ ჩვენი პრეს-ცენტრიდან. ბატონო ვაჟა, რა პირადი ინტერესი გაქვთ პირადად თქვენ? შეიძლება გავიგო? ამ საქმის ფიგურანტებს აქვთ ეჭვი, რომ პროკურატურა საქმის გახსნას ჩქარობდა. ამიტომ მოწმეთ, ცირეკიძეების საქმეში თაღლითობისთვის გასამართლებული ქალის ჩვენებაც კი ჩადეს. პროკურატურაში, როდესაც გამოკითხეს წიგნების საკითხზე, ცირეკიძეების თემას გულისხმობ. უკაცრავად და თქვენ მძანდები. მე ტევ პირველიდან გაწუხებთ. ვის და რა ინტერესი ჰქონდა, რომ ცირეკიძეები ციხეში გამოიკეტა? ესტონეთში მყოფი ბექა ცირეკიძე გვეუბნება, რომ არ სჯერა არც ერთი სიტყვის, რომელსაც პროკურატურა ამბობს. რადგან საგამოძიებო უწყება არ დაინტერესებულა იმ ბუკინისტების ჩვენებებით, რომლებიც წლების განმავლობაში რუსეთში დადიოდნენ და წიგნები გასაყიდად მიჰქონდათ. ეს ყველაფერი არ არის. ცირეკიძე შაბათის ეთერთა ინტერვიუში აცხადებს, რომ საქართველოდან იშვიათი გამოცემები, ძველი წიგნები რუსეთში ინტენსიურად გადიოდა უკრაინაში ომის დაწყებამდე. პატიმარს აქვს ინფორმაცია, რომ ბუკინისტები ღარიბაშვილის სახელს და გვარს იყვნენ ამოფარებული. უსიტყვოდ ამემორჩილებით ყველანი, ხო, ირაკლი ღარიბაშვილზეა საუბარი. აქედან გამომდინარე, მე ვთვლი უბრალოდ ჩემი დასკვნა, რომ ვიღაცა ძალიან დიდი თანამდებობის პირი ავალებს პროკურორ ლაშას გვარი აღარც ვიცი და რა თქმა უნდა ვიცოდე. ამ გამეზარდაშვილს ავალებს, რომ ბოლომდე გაიცუროს ის ხალხი, ვინც ამ საქმეში მონაწილეობდა და ვინც გაბედა მისი გვერდით წავიდა მისი დაკრიშვის გარეშე ბიზნესი ეკეთებინათ რუსეთში.
თუ ცირეკიძეს დავეყრდნობით, ღარიბაშვილი და მისი გარემოცვა კახეთიდან ლობირებდა კონკრეტულ ბუკინისტებს, რომ რუსეთში ბიზნესი ქონოდათ. ახლა იმის გარკვევას ვცდილობთ, ვინ დადიოდა რუსეთში უკრაინის ომამდე და როგორ ახერხებდნენ ბუკინისტები სრული ემბარგოს პირობებში გასაყიდად წაეღოთ რუსი კოლექციონერებისთვის სასურველი წიგნები. ერთ-ერთი ზაზა ჩახვაშვილია. მისი სოციალური ქსელი ადასტურებს, რომ ბუკინისტი რუსეთის ხშირი სტუმარი იყო. ირაკლი ღარიბაშვილს იცნობთ? არა, საიდან უნდა ვიცნოთ? არც მის სამეგობროს? მაგის ეს თანაკლასელი არის ჩემი მეგობარი, კი. დავით ხიხაძე. დავით ხიხაძე გეხმარებოდა? არა, რაში, როგორ გეკადრებოდა? რომ გაგეტანათ? არაფერს შეადურეთ. თქვენ ბუკინისტებთან ტრაბახობთ ხოლმე, რომ არა, პრემიერი და მისი გარემოცვა გეხმარებოდათ რუსეთში გასულიყავი და გაგეტანათ წიგნები. სრული სიცრუე, ვინ თქვა უბრალოდ. ძალიან მეუქარია უსინდისო იყო ასეთი რამე არ ყოფილა. ეგ არის წმინდა არ დაგხმართ. ეს შანტაჟი. არა, უსინდისო. შანტაჟი რა შეჭერდებათ თქვენი შანტაჟი? ვინ თქვა, აბა. ახლა ყოფილი პრემიერის ბავშვობის მეგობარს ურეკავთ. გვაინტერესებს, რა კავშირი აქვს წიგნების ბიზნესთან. რა წიგნების ბიზნესი? წიგნები მარტო ბიბლიოთეკაში მაგ ნანახის ალბათ. ზაზა ჩახვაშვილმა ერთ ინტერვიუში ურთიერთგამომრიცხავი განცხადებები გააკეთა. ჯერ გითხრა, რომ რუსეთში არაფერი გაუტანია. შემდეგ კი გაირკვა, რომ რუსი კოლექციონერებისთვის წიგნები ან თავად ჩაქონდა, ან პოსტით და ავტობუსით აგზავნითა. აქედან არაფერი არ წამიღია ესეთი რაც არის ნებართვას ვიღებდი ოფიციალურად, მაგრამ რუსულიდან კულტურის სამინისტროში არის ესეთი ის ტანტანა ნებართვა სამსახური. ეს უნდა გავიდეს, ხო? მაგრამ აქედან ბევრი არაფერი. გიტანიათ ნებართვა რა შეჭერდებოდათ? რაც გამიტანია, იმაზე ნებართვა მაქვს აღებული. და რაც რა გაქვთ გვეტანილი? ესე ახლა ესეთი ის არ მახსოვს. იშვიათი გამოცემები არ გაგიტანიათ რუსეთში? არა. როგორ დაგვიდასტურებთ ამას? აი, საბუთი გააქვთ, სადაც ჩანს რა წიგნები წაიღეთ, აი კულტურის სამინისტრო ახსენეთ. თქვენ ამბობთ, რომ ალბათ იქნება იქ ნებართვები. თქვენ არ გაქვთ ეს ნებართვები? არა, ეს გზაში სჭირდებოდა საზღვარს და ეგ არის. რითი გადაგქონდათ ეს წიგნები? აბარებდით ხელბარკში ქონდათ, როგორ ხდებოდა? ხელბარკში არა, შეიძლება ხო, საზღვარია. მაგზავნიდი პოსტით რა ავტობუსით, ავტობუსს აძლევს ნებართვა. რუსეთმა საქართველოსთან ავიამიმოსვლა 2019 წელს შეწყვიტა. ამ პერიოდში ირაკლი ღარიბაშვილი თავდაცვის მინისტრის თანამდებობას იკავებდა. თქვენი არა გაქვთ? მაქვს, მაგრამ ვერ ნახე. ჩახვაშვილს ვთხოვთ, გვაჩვენოს პასპორტი, რომლითაც რუსეთში დადიოდა. გვინდა დავადგინოთ, ნამდვილად ამ პერიოდში ჰქონდა თუ არა მას საზღვრის კვეთები, მაგრამ პასპორტი თბილისში არ აღმოჩნდა. ჩახვაშვილი გვეუბნება, რომ ის კახეთში აქვს. არ გამოუძახები ხართ დაკითხვაზე? არა. პროკურატურაში არ ყოფილ ხართ ამ წიგნების თემაზე? არა, იმიტომ რომ მე საერთოდ არ გამიკეთებია ესეთი შავბნელი საქმეები, როგორც ცირეკიძე აკეთებდა და სხვა. რა იცით რა საკეთებდა თქვენ? რა ინფორმაცია გაქვთ? მოაშკარავდა ის ხო ტელევიზიით. წიგნების საქმეზე ათობით ადამიანი 2024 წლის მაისში დააკავეს. გამოძიების ვერსიით, ყველა შემთხვევაში ძარცვის უკან ბიბლიოთეკებში მკითხველად რეგისტრირებული პირები დგანან, რომლებიც თავს რუსული ლიტერატურის მკვლევარებად ასახებდნენ. ისინი ძვირფას წიგნებს ჯერ, როგორც მკითხველები დარბაზში სწავლობდნენ, შემდეგ კი მათ წასაღებად ბრუნდებოდნენ. პარიზი, ლიონი, ჟენევა, მიუნხენი ეს არასრული ჩამონათვალია ქალაქების, რომელთა კარგად დაცული საცავებიდან პუშკინისა და გოგოლის უძველესი წიგნები გაქრა და ოსტატურად დამზადებული ასლებით შეიცვალა. საფრანგეთის ევროპულმა ფაქტიურად ჩაატარა გამოძიება. ყველგან ჩემი თითის ანაბეჭდები, ჩემი დნმ, ჩემი ტელეფონი, ჩემი კომპიუტერი, სხვისი ტელეფონების და კომპიუტერების შედარებები. აბსოლუტურად არცად ჩემი კვალი არ დადგინდა არავითთან არანაირ კავშირში. ჩვენ ბრალს ამიხერებთ, ჩვენ მეტჯერ აღარ შევხვდებით. აი ამ სიტყვებით ჩვენ დავემშვიდობეთ ერთმანეთს. აქედან გამომდინარე, როდესაც მე ესტონეთში მოვვრჩები, მე უკვე მოვდივარ საქართველოში. ამ საქმეში ბევრი საეჭო გარემოება. მაგალითად, სად არის პირდაპირ მტკიცებულება, რომ წიგნები მართლაც მათე ცირეკიძე მოიპარა. თუ ჩანაწერები არსებობს, მაშინ ჩნდება კითხვა, რატომ არ გასაჯაროვდა ისინი? ასევე ვინ და რა მეთოდით შეაფასა პოლონეთის ბიბლიოთეკიდან მოპარული წიგნების ღირებულება? საინტერესოა ისიც, თუ რატომ არ დაინტერესდა გამოძიება იმ ბუკინისტებით, რომლებიც რუსეთის ბაზარზე ემბარგოს პირობებში უპრობლემოდ მუშაობდნენ. ეს აჩენს ვარაუდს, რომ ცირეკიძეები უფრო მარტივი სამიზნეები იყვნენ, ვიდრე რეალური ორგანიზატორები.